დილამშვიდობისა ეთერშია ქრონიკა 11-ზე. მე ვარ ლამტი კლაური ვარ. გამოჩებაში თქვენ ნახავთ. მართველი პარტიის ლიდერების შეხვედრა ქუთაისში. გზავნილები ქრონიკაში 11-ზე. Radikalური ოპოზიცია აქციისათვის ემზადება. თბილისში დაგეგმილ მიტინგს უერთდება თბილისი პრაიდი. Parlamentist თავმჯდომარე Შალვა პაპუაშვილი პრეზიდენტ Salome Zurabishvili'ს განცხადებას ეხმიანება, რომლის თანახმად ევროკავშირის ელჩი მხარს უჭერს ქარტიას, რომელიც დროებით მთავრობასა და რიგგარეშე არჩევნებს ითვალისწინებს. Როგორც პარლამენტის თავმჯდომარე წერს, პრობლემა ყოფილა საქართველოში და არა მათში, რომლებიც საქართველოს მეორე ფრონტის გახსნისკენ მოუწოდებენ. Რა თქმა უნდა, პრობლემა არ არის კიევში, საიდანაც უშიშროების საბჭოს მდივანმა მეორე ფრონტისკენ მოგვიწოდა. უკრაინა ხომ ომშია და მერე რა? Თუ ამას ქართველი ქალები და ბავშვები შეეწირება. Რა თქმა უნდა, პრობლემა არ არის ბრიუსელში, საიდანაც რუსეთისთვის სანქციების დაწესება მოგთხოვეს. ბრიუსელი ხომ უკრაინას ომში ეხმარება და მერე რა? Თუ ამას საქართველოს ეკონომიკა შეეწირება. Პრობლემა ჩვენშია, ჩვენში. Nacionalebis 4-ulis Pride, radikaluri opozitsia aktsiisatvis emzadeba, romelsats LGBT Pride-its uertdeba. Moçodebebi socialur kselshi gaaketes. Opozitsia mitingze khalkhis miqvanas regionebidan aorganizebs. Magalitad Zugdichshi zlieri Sakartvelos igive Lelosofistan part aktivisatvis spetsialuri transporti moabilizes, tumtsa avtobusebi ver sheavses. Analogiurad ikceva radikaluri opozitsia sva regionebshits. Ჩვენ მივდივართ აქციაზე. აქცია, რომელიც არის ოპოზიციის მიერ ორგანიზებული, ადასტურებული. ოპოზიციის მიერ, არასამთავრობო ორგანიზაციები, ოპოზიციური პარტიები. დიახ, ყველანი ვიქნებით. მე ვდგევარ ქართველ ხალხთან ერთად, ქართველი ხალხი იდგება იქ დღეს. და თქვენ დამთავრდებით მალე. მიდიხართ ხო ოპოზიციის აქციაზე? კი, კი, როგორ არა, აუცილებლად მივდივართ. აქციაზე იქნება თბილისი პრაიდი. იზიარეთ ამ მათ შეხედულებებს? მათთან ერთად რო დგომ არ გეუხერხულება? არა, რატო? გამარჯობა, ოპოზიციის აქციაზე. აუ დამანებე რატო? მაგრამ რატო არ გვეწერებით? თუ ცხვენიათ ოპოზიციის აქციაზე რომ მიდიხართ, გეუხერხულებათ ოპოზიციას. ეგ არა, მივდივარ ხო ხედავ. გიამაყებათ და რატო არ გვეწერებით? თუ გიამაყებათ. ცხვენიათ ოპოზიციას. რუსთავში ოპოზიციური პარტიების წევრები პარტიის დატოების შესახებ აკეთებენ განცხადებებს. გაერთიანებული ოპოზიციისა და გახარია საქართველოსათვის წარმომადგენლები პარტიის დატოების მიზეზად ყოფილი თანამოაზრეებისა და ლიდერების მხრიდან გაცემულ ცრუ დაპირებებს ასახელებენ. პაპუნა პაპავა გაერთიანებული ოპოზიციის რუსთავის ორგანიზაციის ყოფილი წარმომადგენელი, ერეკლე დოლიძე კი გახარია საქართველოსათვის რუსთავის ორგანიზაციის ყოფილი წევრია. Მე ვტოვებ პარტიას გახარია საქართველოსთვის. გამომდინარე იქიდან, რომ აღნიშნულმა პარტიამ ვერ გაამართლა ჩემი მოლოდინები. საპარლამენტო სიაში აღმოჩნდა ზვია ძიძიგური, ადამიანი, რომელიც ერთხელ უკვე იყო მივლინებული დეპუტატად და ვერ განახორციელა ქალაქისთვის ვერც ერთი სასარგებლო პროექტი. ასევე რამოდენიმე დღის უკან ჩამოსულიყო გიორგი გახარია, რომელმაც განაცხადა, რომ განახორციელებდა რუსთავი თბილისის დამაკავშირებელი მეტროს პროექტს. Ეს არის სრული სიცრუე. გამომდინარე იქიდან, რომ მისი პრემიერ-მინისტრობის დროს შეჩერდა რუსთავი თბილისის დამაკავშირებელი ავტობანი. Სწორედ ამ და სხვა დაპირებების გამო, რომელიც არის სრული სიცრუე, არ მინდა ავიღო პასუხისგებლობა ჩემი მეგობრებისა და მოქალაქეების წინაშე. რუსთავში მე ვტოვებ გაერთიანებული ოპოზიციის შტაბს, რადგანაც მათი დაპირებები, კერძოდ მათი ლიდერის დავით კირკიტაძის დაპირებები ამ ეტაპზე მიმაჩნია არარეალურად, კერძოდ რომ შევეხოთ დაპირებებს პენსიასთან დაკავშირებით, რომლის გაზდა მოხდება 1000 ლარამდე, ეს დაპირება გურწფელად მიმაჩნია ამ ეტაპზე განუხორციელებლად უფასო მგზავრობა და საერთოდ უფასოდ რაიმე ადამიანებისთვის დაპირება, ეს არის სოციალისტური გადმონაშთი. მე ვრჩები ქართული ოცნების ოპოზიციაში. ქართული ოცნების ზუგდიდი საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი მამუკა წოწერია ბრიფინგს მართავს და მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით, რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლებს ქართული ოცნების მიერ შეთავაზებულ შვიდ საარჩევნო გარემოში შემოვაქვთ მათთვის დამახასიათებელი არაჯანსაღი და უკანონო ქმედებები. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა
ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი შტაბის ხელმძღვანელისგან, ანა წითლიძისგან მიიღეს დავალება დააზიანონ ქართული უცნობის ბანერები, ბილბორდები და პლაკატები. Ძალიან სამწუხაროა, რომ ამაში რამოდენიმე ახალგაზრდა ჩართეს ამ ქმედებებში და გვიწევს სახელის გვარის დასახელება, კერძოდ კომბინატის დასახლებაში მოხდა დაზიანება ჩვენ მიერ განთავსებული ბანერების და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ქეთი რაფავა იყო ამ საქმით დაკავებული. მის მიერ ეს ფაქტი დაფიქსირებულია ვიდეო კამერით და განთავსებულია სოციალურ ქსელებში. ასევე მათ მიერ დაზიანებული იქნა სოხუმის ქუჩაზე ქართული ოცნების ბანერი და სისტემატურ ხასიათს ატარებს ჩვენი სააგიტაციო მასალის დაზიანება ასევე სოფლებში. Ну პოლიტიკურად განადგურებულმა ოპოზიციამ კარგად იცის, რომ აგებენ არჩევნებს ისინი ყველა შიდა კლუბებში, რომელიც ჩატარებულია, ძალიან მინიმალურ პროცენტს იღებენ, შესაბამისად კიდევ ერთ იწაგებას ვერ ეგუებიან და მიდიან ყველაფერზე. ჩადენილი დანაშაული საარჩევნო კოდექსის მე-80 მუხლის შესაბამისად ითვალისწინებს ჯარიმას, ჩვენ მივმართავთ ყველა შესაბამის ორგანოს, გამოიკვლიონ ეს ფაქტი და მოხდეს შესაბამისი რეაგირება. ასევე მოუწოდებთ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებს დააფიქსირონ ფაქტი და აღრიცხონ მათ მოხსენებებშიცა და დასკვნებში. ჩვენ წინაპირას ვისაუბრეთ თუ როგორ ახდენენ ჩვენი მოქალაქეებისგან რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები, განსაკუთრებულად სოციალურად დაუცველი მოსახლეობისგან გარკვეული თანხის სანაცვლოდ პირადობების ამოღებას, რომლის ფაქტებიც დავასახელეთ, ასევე ის სონდერჯგუფები, რომელიც ისევ შეიქმნა და გადანაწილდა როგორც ნაციონალური მოძრაობის, ასევე მელია გვარამიას პარტიაში, ისევ აგრძელებენ თავიანთ საქმიანობას. მათი მთავარი ფუნქცია და მიზანია შემოიტანონ გარკვეული არეულობა როგორც წინასაარჩევნო გარემოში, ასევე არჩევნების დღეს უბნებზე და გარკვეული ყალბი ინფორმაციით შექმნან განწყობა თითქოს არჩევნებში. Რამე მნიშვნელოვანი დარღვევა აქვს, როგორც მაშინაც მოგახსენეთ, ოპოზიცია საერთოდ არ ატარებს წინასაარჩევნო კამპანიას, მათ არ აქვთ შეხვედრები მოსახლეობასთან, არ აცნობენ მათ თავიანთ პროგრამებს, ისინი უბრალოდ ემზადებიან არჩევნების მეორე დღისთვის, რათა საპროტესტო აქციებით და გარკვეული ქმედებებით ხელი შეუშალონ ჩვენი ქვეყნის მომავალ განვითარებას. Კოლექტიური ნაცმოძრაობის წარმომადგენლებს მოუწოდებ, რომ გაეშვან კანონსაწინააღმდეგო ქმედებებს, მისცენ ყველა პარტიას თავისუფალ გარემოში, აწარმოონ თავიანთი პოლიტიკური კამპანია, რომელიც გარანტირებულია ჩვენი ხელისუფლების მიერ. ასევე მოუწოდებ ყველა სადამკვირვებლო მისიას და შესაბამის ორგანოებს ნებისმიერ ქმედებაზე და ჩვენც ვეცდებით აღნუსხოთ, დავაფიქსიროთ ეს ქმედები, მივაწოდოთ და დადონ შესაბამისი დასკვნები, რადგან ხელისუფლება მოწოდებულია როგორც წინასაარჩევნო პერიოდი, ასევე არჩევნების დღე და პოსტარჩევნების პერიოდი განვითარდეს მშვიდ, დემოკრატიულ და ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის საჭირო მიმართულებით. ხოლო რადიკალური ოპოზიცია გვთავაზობს დემოკრატიული საზოგადოებისთვის და მათთვის, მათი ბნელი ძარცულისთვის აპრობირებულ მეთოდებს. პირდაპირ ეთერში მოისმინეთ მამუკა წოწერიას განცხადება, ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას. ქართული ოცნების ლიდერები ქუთაისში მხარდამჭერებს შეხვდნენ, სიტყვით გამოსვლისას პარტიის საპატიო თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა 26 ოქტომბრის არჩევნების მნიშვნელობაზე, რომელიც ქვეყნისათვის ისეთივე ფუნდამენტური დატვირთვისაა, როგორიც 2012 წლის არჩევნები. საპატიო თავმჯდომარემ კაფიოდ აღნიშნა, რომ საქართველო მთელ მსოფლიოს უნდა აჩვენოს, რომ ქვეყანა ირჩევს არა ომს, არამედ მშვიდობას. ბიძინა ივანიშვილმა სიტყვით გამოსვლისას ხაზი გაუსვა საკონსტიტუციო უმრავლესობის მნიშვნელობას. Антисахенцифоებრივი ძალა დღეს უკვე კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, რომელიც რეალურად უსამშობლოებისა და კრიმინალების უკანასკნელი თავშესაფარია, იქცა საქართველოს გრძელვადიანი და სტაბილური განვითარების მთავარ შემაფერხებელ ფაქტორად. დაჯგუფებად, რომელიც ვიწრო პარტიული პოლიტიკური ინტერესებისა და უცხოელი პატრონების დავალებების გათვალისწინებით მზადაა საქართველოში მეორე ფრონტი გახსნას.
დაჯგუფება, რომლის გამოც ქართული პოლიტიკური სისტემის გაჯანსაღება ვერ იქნება და ვერ ხერხდება და უკვე წლებია ჩვენს მოქალაქეებს არა კარგსა და უკეთეს, არამედ კარგსა და ცუდ შორის უწევთ არჩევანის გაკეთება. პირადად მე სიტყვა მოგეცით, რომ იმ უთანასწორო ბრძოლაში ბოლომდე თქვენ გვერდით ვიდგებოდი. ჩვენი ერთობით სიმართლის და ერთმანეთის სმენით გავიმარჯვეთ და შევძელით ყველასთვის. დაგვენახებინა, რომ საქართველო იყო, არის და იქნება თავისუფალი ადამიანების სამშობლო, დემოკრატიული, განვითარებული ქვეყანა. სადაც ვერავინ ვეღარასოდეს შეძლებს ავტორიტარული რეჟიმის დამყარებას. ამ დღედან მოყოლებული ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ავაშენეს სახელმწიფო, რომელიც ამ ქვეყანაში მცხოვრები თვითოული ადამიანის, თვითოული მოქალაქის ღირსებას ეფუძნება, გაუნიშნავლად მისი ეთნიკური, რელიგიური თუ სხვა ტიპის კუთვნილებისა. ქართულმა ოცნებამ შეძლო, რომ გააზრებული პოლიტიკით, კარგად გათვლილი რეფორმებით საქართველოს მოსახლეობის მდგომარეობა უკეთესობისკენ შეცვლილიყო. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ პრინციპულად გავაუმჯობესებთ მდგომარეობა ყველა სფეროში, ყველა მიმართულებით, იქნება ეს ადამიანის უფლებები, სასამართლო, ჯანდაცვა, სოფლის მეურნეობა თუ ეკონომიკა, განათლება თუ სხვა. თუ კი მავანი ქართული ოცნების პროგრესს არ ხედავს, ან ჩვენ სტატისტიკას და მონაცემებს არ ენდობა, შეუძლია გადახედოს ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების რეიტინგებს, რომლებშიც ჩვენი ქვეყანა წინ და წინ მიიწევს. 2030 წლისთვის მაღალი ალბათობით საქართველო გახდება მაღალი შემოსავლიანი სტატუსის მქონე ქვეყანა მსოფლიო ბანკის გრადაციის მიხედვით. და ჩვენ ამაყად თავაწეულნი შევაბიჯებთ ევროკავშირის დიდარ ქვეყნების რიგში. 26 ოქტომბრის არჩევნები ერთგვარი რეფერენდუმია, რომელზეც არა მხოლოდ კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას, არამედ მათ უცხოელ პატრონებს, საბოლოო ჯამში კი მთელ მსოფლიოს უნდა ვაჩვენოთ, რომ საქართველოს მოსახლეობა ერთხმად ირჩევს არა ომს, არამედ მშვიდობას. არა ფსევდოლიბერალურ თავს მოხოულ ღირებულებებს, არამედ ოჯახურ ფასეულობებს, წმენას და ტრადიციებს. არა სხვა ქვეყნების უპირობო მორჩილებას, არამედ სუვერენიტეტს და დამოუკიდებლობას. არა ცალფეხსადგომას, არამედ ღირსეულ ევროპულ მომავალს. არა საკუთარი ქვეყნისთვის, არა საკუთარი ქვეყნისთვის ომის ტრაგედიის თავს დატეხას, არამედ ურთიერთშერიგების, საკუთარი ქმედებების გააზრებისა და ერთმანეთისთვის ხელის გაწვდენით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. საზოგადოების მხრიდან მინიჭებული ამ ხარისხის ლეგიტიმაცია ფაქტობრივად ჩანასახშივე ჩაახშობს რევოლუციისა და გადატრიალების გზით ძალაუფლების დაბრუნების შემდეგ კი საქართველოს ომში ჩართვის მიზნის მქონე კოლექტიური ნაციონალური მოძრაობასა და მათი უცხოელი პატრონების გეგმებს. ამას გარდა საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემდეგ ქვეყნის უმთავრესი სამართლებრივი დოკუმენტის დონეზე ავგრძალავთ და ხალხის წინაშე ჩადენილი, მათ შორის ომის დანაშაულის გამო, კანონის სრული სიმკაცრით ვაგებინებთ პასუხს ნაციონალურ მოძრაობას და მის სატელიტ თუ მემკვიდრე პარტიებს. საკონსტიტუციო უმრავლესობით გამარჯვება გვჭირდება, რათა არასრულწლოვანთა ინტერესებისა და ოჯახური ღირებულებების დაცვის საკითხი კონსტიტუციის დონეზე გამამყაროთ. ბუნებრივია, ის ხალხი, ვინც ჩვენს ტრადიციებს ებრძვის, განსაკუთრებულ აგრესიას იჩენს ჩვენი თვითყოფადობის ერთ-ერთი მთავარი დასახტენის, მართლმადიდებელი ეკლესიის წინააღმდეგ. ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რის გამოც არჩევნებზე ქუძე კაცი უნდა გამოვიდეთ და ქართულ ოცნებას დაუჭიროთ ხარი, რეგიონში და მთლიანად სოფლიოში განვითარებული მოვლენების ფონზე ნებისმიერ მომენტში შესაძლოა გაჩნდეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შესაძლებლობა. ამიტომაც არავის უნდა ჰქონდეს საშუალება, რომ საჭირო დროს წინ აღუდგეს საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომელიც საქართველოს მშვიდობიანი გზით გამთლიანებისთვის არის აუცილებელი. ქართველებს ამ ქვეყნის შვილებს არაფრის გვეშინია, არც წარსულის,
იმიტომ რომ სახელოვანი წინაპრები და ისტორია გვიმაგრებს ზურგს და არც მომავლის, იმიტომ რომ ეს მომავალი ჩვენს ხელშია. ფიქრობ, განსაკუთრებით დღევანდელ ვითარებაში მნიშვნელოვანია გამოვიშინოთ სტრატეგიული სიფრთხილე, იმერული გონიერება, შევძლოთ მობილიზება და კიდევ ერთხელ გადავარჩინოთ საქართველოს. შემდეგ კი ჩვენივე დაწყებული საქმე ერთად მიუყვანოთ ბოლომდე და ღირსეულად თავაწეულებმა შევაბიჯოთ ევროპის ღირსეულ ოჯახში. და ბოლოს თქვენ წინაშე გამოსვლა ჩემი კუთხის შვილის ყველასათვის უსაყვარლესი მუხრან მაჭავარიანის სიტყვებით მინდა დავასრულო. სულს მივცემ ჩემსას, მე იმას მარტო, ვინც საქართველოს ესწრაფვის ქართულს, არა ცრუ ქართულს, ნამდვილად ქართულს, სიტყვით ურთ ქართულს, საქმით ურთ ქართულს. შემოიმერლებო. 26 ოქტომბერს სამუდამოდ დავასრულოთ სრუ ქართველების ბოგინი ჩვენ საქართველოში. გაუმარჯოს დამოუკიდებელ, ერთიან და გაბრწყინებულ საქართველოს. ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. მართველი პარტიის ლიდერებმა ქუთაისში გამართული შეხვედრისას აღნიშნეს, რომ 26 ოქტომბერს უარი უნდა უთხრათ გარე ჩარევას და ქაოსს. ითქვა, რომ ევროპულ ოჯახში ქართული მდიდარი კულტურით, ტრადიციებითა და ისტორიით უნდა დაუბრუნდეთ. მართველი პარტიის ლიდერებმა განაცხადეს, რომ ომის კოალიციისათვის ხმის მიცემა ქაოსისათვის ხმის მიცემას ნიშნავს. სიღარიბის აღმოფხვრისა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ერთადერთი გარანტი, რომ ქართული ოცნება, ეს პრემიერ-მინისტრმა ქუთაისში გამართულ შეხვედრაზე თქვა. ირაკლი კობახიძემ ჩვენი ქვეყნის მიღწეულ პროგრესსა და რეგიონის განვითარების გეგმაზე ისაუბრა. 2012 წელს ქვეყნის ეკონომიკა იყო მხოლოდ 28 მილიარდი ლარი. ჩვენ ქვეყნის ეკონომიკა უკვე გავზარდეთ 90 მილიარდ ლარამდე. 2028 წლისთვის ქვეყნის ეკონომიკა მიაღწევს 120 მილიარდ ლარს ჩვენი პროგრამის მიხედვით. ჩვენ გავანახევრეთ უმუშევრობა საქართველოში. მომდევნო 4 წლის განმავლობაში საქართველოში შეიქმნება სუმცირე 200,000 ახალი სამუშაო ადგილი და უმუშევრობა ჩამოსდება 4%, რაც არის ევროკავშირის მაჩვენებელზე დაბალი მაჩვენებელი, უკეთესი მაჩვენებელი. 2012 წლის შემდეგ 680,000-მა ჩვენმა თანამოქალაქემ დაძლია სიღარიბე, ხოლო 2028 წლის შათვლით სიღარიბეს დამატებით სუმცირე 300,000 ადამიანი დაძლევს, რის შემდეგაც სიღარიბის მაჩვენებელი 4%-ს ჩამოცდება. ჩვენ საგანგებოდ ყოველწლიურად 40 მილიონი ლარი დამატებით გამოვყავით ქუთაისის ბიუჯეტისთვის. ყოფილი პარლამენტის შენობაში ქუთაისში უკვე მომავალ წელს გაიხსნება ტექნოლოგიური ჰაბი. მნიშვნელოვნად გაფართოვდება ბატონი ბიძინაევანიშვილის მიერ დაფუძნებული ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, სადაც 2028 წლისთვის სტუდენტების რაოდენობა 20,000-ს გადააჭარბებს. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში ქართველი სტუდენტები უმაღლესი სტანდარტების საგანმანათლებლო გარემოში უმაღლესი ხარისხის ევროპული ხარისხის განათლებას მიიღებენ. ამით ქუთაისი გახდება ნამდვილი საუნივერსიტეტო ქალაქი და თბილისთან ერთად მას ექნება თანაბარ მნიშვნელოვანი საგანმანათლებლო კერის ფუნქცია ჩვენი ქვეყნისთვის. მიიღეთ გადაწყვეტილება, ქუთაისში აშენდება მრავალფუნქციური სპორტის სასახლე, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ქუთაისელებისთვის, ქუთაისელი ახალგაზრდებისთვის. ასევე ჩვენ გვითხრეს, რომ ქუთაისელ ახალგაზრდებში განსაკუთრებით არის ავტოდრომზე ძალიან დიდი მოთხოვნა და ამასთან დაკავშირებითაც მივიღეთ გადაწყვეტილება, მოეწყობა თანამედროვე სტანდარტების ავტოდრომი ქუთაისში. ამ გეგმების განხორციელების აუცილებელი პირობა არის ჩვენს ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნება. ქართულისტების გამარჯვება ერთადერთი გარანტი იმისა, რომ საქართველო თანმიმდევრულად ივლის წინ ორი უმთავრესი ეროვნული ამოცანის შესრულებისკენ. ეს არის სიღარიბის საბოლოო დაღმოფხვრა ჩვენს ქვეყანაში და ეს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ეს არის ჩვენი ქართული ოცნება, რომელიც დარწმუნებული ვარ აუცილებლად ახდება. სწორედ ამიტომ 26 ოქტომბერს ყველამ ერთად უნდა გავაფერადოთ ნომერი 41 და გავაფერადოთ ჩვენი ქვეყანა
ჩვენ უნდა ავირჩიოთ ქართული ოცნება, უნდა ავირჩიოთ საქართველოს ნათელი მომავალი. ისტორიული მემკვიდრეობა, ქართველი ერის თვითმყოფადობა, სახელმწიფოებრიობის მისია, პარლამენტის თავმჯდომარის მიმართვის მთავარი ასპექტები იყო. შალვა პაპუაშვილის თქმით, ევროპა პატივისცემაა და არა დაქვემდებარება. ხედავთ, როგორ წარმოგვიჩენენ ომს მშვიდობად, ცალფეხზე დგომას თავისუფლებად, სიცრუეს ჭეშმარიტებად, იუდას ამბორს ქართველი ხალხის სიყვარულად. Და ამ ყველაფრის მაყურებელ ქართველ კაცს უნებურად წამოწდება კითხვა. სააკაშვილის უპირობო გათავისუფლებას რომ მოითხო, ესაა ევროპა? ადეიშვილს ბრიუსელის კაბინეტებში რომ უმასპინძლებ, ესაა ევროპა? კეზერაშვილს სასჯელისგან რომ შეიფარე, ესაა ევროპა? თავად ნატოს ატომური ქოლგის ქვეშ ყოფი საქართველოსგან რუსეთისთვის სანქციების დაწესებას რომ მოითხო, ესაა ევროპა? რა თქმა უნდა, არა. ქართველმა ხალხმა იცის, რა არის ის ღირებულებები, რომელიც ჩვენ ევროპასთან გვაერთიანებს. მშვიდობასა და პროგრესზე გაამახვილა ყურადღება ქართული ოცნების თავმჯდომარემ. ირაკლი ღარიბაშვილმა უსამშობლო აგენტურაზე ისაუბრა. 26 ოქტომბერს ქართულ ხალხს და ქვეყანას უპირისპირდება გარე ძალებისგან მართული უსამშობლო აგენტურა, რომლებიც მხოლოდ საკუთარ პირადი ინტერესების სანაცვლოდ მზადარიან ქვეყანა გახვიონ ცეცხლის ალში და ბომბების წვიმაში. ეს ხალხი, რომელიც დღეს წარმოდგენილია 4 პარტიად, რეალურად ერთი ბოროტი ძალაა, რომელსაც სურს ჩვენი ქვეყნის ომში ჩატრევა, მათ სურს სანქციების დაწესება და ახალგაზრდების ომში გაგზავნა. სააკაშვილის ბიზნეს რეკეტი 2, სასამართლოს მიერ დადგენილი თაღლითი ხაზარაძე, სამშობლოს და ჩვენი გუნდის მოღალატე გახარია. სწორედ ფარისეველი, ხაზარას და გახარიას პარტიები ცდილობენ ბარიერის გადალახვას იმისთვის, რომ შემდეგ ნაცებთან შევიდნენ კოალიციაში. ქვეყნის რადიკალური ძალებისგან დაცვა პრიორიტეტი გახდა. კახაკალაძის თქმით, არა ომს, ქვეყნის მშვიდობისკენ სწრაფვის სლოგანია. ბოლო დღეებია სასოწარკვეთილები გულდასმიჩლიან წარწერას არა ომს. დიახ, არა ომს! ეს ადამიანები ღიად ამბობენ, რომ ურჩევნიათ ბომბები ცვიოდეს ჩვენს ქვეყანაში, რომ თურმე არ შეიძლება და როგორ შეიძლება საქართველო ჩვენი სამშობლო იყოს სამყაროს ცენტრი და ყველაზე სათაყვანებელი ქართველისთვის. ადამიანს, რომელსაც არ აქვს სამშობლოს სიყვარულის განცდა, როგორ შეიძლება ხო წარმოუდგენელია გული შესტკიოდეს სხვა რომელიმე ქვეყანაზე? ჩვენ ვერ დაუთმობთ ჩვენს ქვეყანას საჯიჯგნად უსამშობლო რადიკალებს. ვერავის მივცემთ უფლებას საქართველოს ბედი გარედან გადაწყვიტოს. ამ ქვეყნის ბატონ პატრონი ხართ თქვენ, ქართველი ხალხი, და თქვენ უნდა გადაწყვიტოთ ამ ქვეყნის მომავალი. ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა ისაუბრა იმ პრინციპულ და მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებზე, რაც ქართულმა ოცნებამ მიიღო. მამუკა მდინარაძის თქმით, 26 ოქტომბერს მთელმა მსოფლიომ უნდა დაინახოს, რომ საქართველო და ქართველი ხალხი არასდროს დადგება ქვეყნის გამყიდველების მხარეს. ჩვენ ისე გავხდით ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყანა, რომ უარი ვთქვით ცალფეხზე დგომაზე, უარი ვთქვით გარედან გადაწყვეტილებების მიღებაზე, უარი ვთქვით წლების წინ 2017 წელს ერთნაირ სქესიანთა ქორწინებაზე. და პირიქით, აგერ სულ ცოტა ხნის წინ ავკრძალეთ საერთოდ LGBT პროპაგანდა. დიდი ბრძოლის ფასად შევინარჩუნეთ მშვიდობა და 1-10 გავაძლიერეთ შერიგების, ურთიერთმიტევების და ქვეყნის ამგზით გაერთიანების პოლიტიკა და პერსპექტივა. ყველაფერზე წინ დავაყენეთ ღირსება უდიდესი გლობალური წინააღმდეგობის მიუხედავად, მივიღეთ გამჭვირვალობის კანონი. ბოლომდე ჩამოვხადეთ ამით ფარდა საქართველოში მოქმედ აგენტურას და მთელს მსოფლიოს ვუთხარით თავარი სათქმელი. ამიერიდან საქართველოს და ქართველი ხალხის შესახებ გადაწყვეტილებები მიიღება მხოლოდ აქ, საქართველოში. აქ ამ ქვეყანაში ყოველთვის შეგვიძლია დავიფიცოთ, რომ შევასრულებთ ანდერძად ქცეულ სიტყვებს, დიდი ილია სიტყვებს, რომ ჩვენთვის უპირველესი მოსაფრთხილებელი იქნება მამული
ენა სარწმუნოება 26 ოქტომბერს თელ სოფლიოს ჩვენ უნდა დავანახოთ რომ საქართველო და ქართველი ხალხი არასდროს დადგება თავისი ქვეყნის გამყიდველების მხარეს ქართველ ხალხს აგენტურას ვერავინ შეასახებს ევროპელებად გამორიცხულია ეს ამბავი არავის გავამარჯვებინებთ არც მშვიდობაზე არც ღირსებაზე და არც საკუთარი თავის უფლებაზე. ქუთაისში შეკრებილებს სიტყვით მიმართა ირაკლი ქარსელაძემ. სწორედ ის უძღვებოდა მმართველი პარტიის რეგიონულ ღონისძიებას. წარმატება დიდი გვაქვს. 12 წლის განმავლობაში რამოდენიმეჯერ, 3ჯერ, 4ჯერ და მეჯერ ყველა მიმართულებით წარმატება გვაქვს. შედეგი მხოლოდ იმიტომ იყო, რომ 12 წლის განმავლობაში დიდი ძალისხმევით ერთად ვაშენებდით და ვანვითარებდით ჩვენს ქვეყანას. არ ქონდა ომი და მთელი ჩვენი ენერგია შესაძლებლობა ამ მიმართულებით ვითარდებოდა. 26-ში ეს მარტივი, მაგრამ გარდამტეხი დიდი არჩევანი უნდა გავაკეთოთ ყველამ, რომ ჩვენი საქართველო განვითარდეს, წინ წავიდეს, გამრავლდეს, გამთლიანდეს და ყველაფერი რაც ნანატრი არის, ცხადად იქცეს. ამის შედეგი გვაქვს. Და კიდე უფრო მეტი გვექნება. ქართული ოცნების ლიდერებმა განაცხადეს, რომ ბრძოლა, რომელიც 2012 წელს დაიწყო, დღესაც გრძელდება. 26 ოქტომბერს უარი უნდა უთხრათ ქაოს და გარეჩარევას, რადგან ქართველი ხალხის ბედს მხოლოდ ქართველი ხალხი წყვეტს. ფარმსახლი და მადაგონი ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის თამარ კორძაიას სიცრუის გავრცელებაში ადანაშაულებენ როგორც ფარმსახლი, ისე მადაგონი. კორძაიას ბრალდებებს თითქოს რუსთავში 50 ლარიან მაუჩერებს ურიგებენ ადამიანებს, ვინც ქართული ოცნების მხარდამჭერია უარყოფენ და აცხადებენ, რომ ამ ინფორმაციას სინამდვილესთან არანაირი კავშირი არ აქვს და დისკრედიტაციის ეკენ მიმართული გამოგონილი ბრალდება ბინძური პროვოკაციაა. დაარსების დღიდან ფარმასახლი წარმოადგენს მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანიას და რეგულარულად ახორციელებს სხვადასხვა საინფორმაციო და საქველმოქმედო ინიციატივებს. ჩვენი ორგანიზაციის ფუნდამენტური მისიაა საქართველოს მოსახლეობის ჯანმრთელობასა და კეთილდღეობაზე ზრუნვა. 20 წელზე მეტია კომპანიამ დანერგა საქართველოს ფარმაცევტულ ბაზარზე ადაპტირებული ვაუჩერული სისტემა, რომელსაც აქტიურად იყენებს როგორც საქველმოქმედო მიზნებისთვის, ასევე საკუთარი კორპორაციული პროექტების ფარგლებში. ვაუჩერების შეძენისა და გამოყენების შესაძლებლობა თანაბრად ხელმისაწვდომია ფიზიკური პირებისთვის, კერძო სექტორისა თუ სახელმწიფო ორგანიზაციებისთვის. ფარმასახლი მკაცრად იცავს პოლიტიკურ ნეიტრალიტეტს და არსურს რომელიმე პოლიტიკურ მხარესთან ასოცირება. კომპანია თავისი პრინციპებისა და ღირებულებების ერთგულია და წარმატებით ახორციელებს საქართველოს ფარმაცევტულ სფეროში ევროპული სტანდარტების დანერგვას. ხელს უწყობს ევროპული ხარისხის მედიკამენტებსა და საავთიაქო პროდუქტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდას. საერთაშორისო დაპრობირებული პრაქტიკაა, რომ ამ თუ იმ ქსელურ სუპერმარკეტს, ისევე როგორც მადაგონს, კონკრეტული კომპანიები თუ ფიზიკური პირები, სხვადასხვა, მათ შორის საკუთარი თანამშრომლების ან მომხმარებლების წახალისებისა და კონკრეტული სოციალური აქტივობების განხორციელების მიზნით გარკვეული რაოდენობის სასაჩუქრე ვაუჩერებს უკვეთავენ. ამავდროულად ჩვენს მომხმარებლებთან უკუკავშირის პროცესში გარკვეული პერიოდულობით მათ კონკრეტული რაოდენობისა და ღირებულების სასაჩუქრე ვაუჩერებს გადავცემთ. Თუმცა აღნიშნულ შემთხვევებს არც პოლიტიკასთან და არც საარჩევნო პროცესთან არანაირი კავშირი არ აქვს და არც არასდროს ჰქონია. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ჩვენი დისკრედიტაციისკენ მიმართული ეს გამოგონილი ბრალდება ბინძური პროვოკაცია და მხოლოდ კონკრეტული პოლიტიკური ძალების მიზნებს, წინა საარჩევნო საზოგადოების შეცდომაში შეყვანას და არეულობის ინსპირაციას ისახავს მიზნად. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში წარჩინებულ მოსწავლეთა დაჯილდოების ცერემონია გაიმართა, რომლის ფარგლებში 335 ახალგაზრდა საჩუქრად კომპიუტერები გადაეცა. ღონისძიებაზე დამსწრე საზოგადოების წირაში სიტყვი წარდგა განათლების მინისტრი ალექსანდრე წულაძე, რომელმაც ახალგაზრდებს მიღწეული წარმატება მიულოცა და მათ პედაგოგებსა და მშობლებს მადლობა გადაუხადა. მინისტრმა საუბრისას ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის დაფუძნების მნიშვნელობაზე ისაუბრა და მისი განვითარების პერსპექტივებზე გაამახვილა ყურადღება.
საქართველოს განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია წარჩინებული და გამორჩეული მოსწავლეების გამორჩევა და დაჯილდოება და მათი წახალისება. მადლობა მსურს გადაუხადო ყველა მათ მასწავლებელს და მშობელს, ვინაიდან ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ თითოეული მათი წარმატება ზუსტად აი ამ ადამიანების უზარმაზარი ძალისხმევის შედეგია. ძალიან მოხარული ვართ, რომ წარჩინებულ მოსწავლეთა დაჯილდოების ცერემონიაზე ჩვენ დღეს გავაჟღერეთ ახალი ინიციატივა. Kutay Sertaşoğlu Üniversitesi dağıtıcı ve Sabahşo Üniversitesi, Sabahşo Üniversitesi tavarı mizaniye ki de upro çidro aktivurik akados kontakti skolebtan, çoğun velit skolis mosavleb, sa intereso tematikit, sa intereso profesorit üniversitesi. Madlobam didi Saçu Kristvis, madlobam masavlebs, madloba çemse ocaksta, zalyan bedniyeyi var da, muharuli var o makvar. Lentex'in municipalitetçi Lentex'oba ağınışnes, mtavar moydanze kulturuli da şemeçrebiti gonizebebi gaimartı. Adgilobriyobis cinaşe kartuli şeubiznesis varskolobis arsknen gonizeba dğizbolu sapatio mokalakebis ajildobit dasrulda. Organizatorebma sapatio Lentex'elis tituli Tiatsolukias, Varlam Nipartelias, Babuna Margulizesa da ramdenime adamians gadases. Ყველა სვანის და ლენტეხელს ვულოცავ ხევანდელ დღესასწაულს, როდესაც ჩვენ სვანები და ქართველები ჩამოვდივართ ლენტეხში და ვზეიმობთ ყველა. ჩემთვის უბედნიერესი დღეა, იმიტომ რომ სულ რამდენიმე ჯილდო მაქვს, 2-3 ალბათ, ჩემი ცხოვრების მანძილზე მიღებული და ეს წოდება საპატიო ლენტეხელისა არის ჩემს გულში. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და ძალიან დიდი საპასუხისგებლო არის ის, რომ ლენტეხის საპატიო მოქალაქე გავხდი. ვულოცავ თითოეულ მათგანს, თითოეულ ადამიანს, ვინც ეს ტიტული, ვინც ეს წოდება მიიღო და მე ვფიქრობ, რომ თითოეულ მათგანს იამაყება ეს ყველაფერი და მე მჯერა და დარწმუნებულია ყველა ჩვენთაგანი ღირსეულად ვატარებთ ამ პატივს, რასაც ლენტეხის საპატიო მოქალაქეობა ქვია. Ასეთ იყო ახალი ამბები 11-ზე. დღის ყველა სიახლე შეგძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუს RTL-ის ჯიზე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 2 საათზე დაბრუნდება დროებით.